Serebilem ki hariç çekebilir ama onun bilekleri o zaman. მარნეულში ხორცელდება ისტორიული პროექტი. ქალაქ მარნეულში და ასევე რამოდენიმე სოფელში მთლიანად მოგვარდება სასმელი წყლის პრობლემა. ასევე კეთდება საკანალიზაციო ცენტრალიზებული სისტემა. დღესდღეობით სამუშაოები დიდი ტემპებით მიმდინარეობს. სამუშაოებს ახორციელებს აზერბაიჯანული კომპანია აკელიკი, რომელიც რამოდენიმე ბრიგადით უკვე აქტიურად მუშაობენ. სოფელ წერეთელში უკვე 6 კილომეტრიანი ხაზი არის გაკეთებული. შემდეგ რამოდენიმე სოფელში გაგრძელდება ეს პროექტი. მერე ქალაქში აქტიურად გაგრძელდება სასმელი წყლისა და საკანალიზაციო სისტემის დაქსელვა. აღნიშნულ პროექტის განხორციელების დროს დასაქმებულია და დასაქმებული იქნება 90%-ით ადგილობრივი მოსახლეობა.